წლის საპატიო გამჩეხველის დიპლომი ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა დღეს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრს ალექსანდრე ხეთაგურს გაუგზავნა. ორგანიზაციამ ეს ნომინაცია იმ სტატისტიკურ მონაცემებზე დაყნობით დააწესა, რომლის თანახმადაც საქართველოში ბოლო ერთი წლის მანძილზე უკანონოდ 22.554 კუბური მეტრი ტყე გაიჩეხა. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ენერგეტიკის მინისტრმა მოჭრილი ტყის რაოდენობით კონკურენტებს გიგი უგულავას და გოგა ხაჩიძესაც გაუსწრო. მიღებულ დიპლომთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ ენერგეტიკის სამინისტროში. Ერთი წლის მანძილზე გაჩეხილია 224.575 კუბური მეტრი ხე. Ეს არის იმის ბრალი, რომ ტყეებში არის უკონტროლო სიტუაცია, რეალურად, ფაქტიურად მიშვებულია, მწვანე შუქი აქვს ამთებული ხელისუფლებასთან დაახლოებელ ჯიბის ბიზნესმენებს. Ისინი ფლობენ იჯარით ტყეებს და ხშირად ხდება, რომ კანონიერ ანუ ჭრებთან ერთად ხდება უკანონო ჭრებიც.